პირველი აპრილიდან ქობულეთის გამგეობა საკურორტო ზონაში უმეთვალყურეოდ მოძრავს ხვილფეხაპირუტყს დააპატიმრებს. გადაწყვეტილება რამდენიმე დღის წინ დეპუტატებმა საკრებულოს ხდომაზე მიიღეს. ამავე განკარგულების მიხედვით დააპატიმრება რქოსანს რუსთაველის ქუჩაზე არ ემუქრება. პირუტყთა მოძრაობის კონტროლი ერთ-ერთ აიპს უკვე დაევალა. ცხოველების დააპატიმრებისა და სპეციალურად მოწყობილ სადგომზე გადაყვანისთვის დამტკიცდა ბიუჯეტიც. ის 20.000 ლარით განისაზღვრა. Da regulaciis kidev erti detali. Tu ki tkvens kutnul dapatimrebul pirutqs drovlat ar miakitkhavt, mas gamgeoba daklavs da realizatsiit miqebul tanxas saxlshi gamogigzavnit. Sulkhan Meskhidze detalebit. Kobulatshi sakurorto zolshi shinauri tskhovelebis gadaadgileba ikrzaleba munitsipaliteti sakrebulos gadaqvetilebit khalakshi dzroxis da sxvam sxulpekha tskhovelis umetvalquriod datoveba jarimas ithvalistsinebs. Jarimis odenoba ki shemdegnairat ganisazgura. Საჯარიმო სანქცია ფიზიკურ პირზე 50 ლარი, განმეორებითი შემთხვევა 100 ლარი. Საჯარიმო სანქცია იურიდიულ პირზე 100 ლარი, განმეორებითი შემთხვევა 200 ლარი. Ქალაქის ტერიტორიაზე აყვანილ მსხვილფეხა ცხოველებს სპეციალურ ტერიტორიაზე მოათავსებენ, სადაც იგი დაახლოებით 5 დღეს დაყობს. Ამ შემთხვევაში თუ მეპატრონე ძროხას არ მიაკითხავს, მას გამგეობის შესაბამისი სამსახური დაკლავს. Ხორცის რეალიზაციიდან მიღებულ თანხას კი მეპატრონე მიიღებს. Შინაური ცხოველები არ უნდა იყოს იმ ტერიტორიებზე, სადაც არის სკვერები, სადაც არის ცენტრალური ქუჩები და უბნები და უნდა იყოს შესაბამის izolulebuli am teritoriebidan 5 დღის შემდეგ თუ არა ის შესაბამისად წარმოდგენილი მესაკუთრე პირუტყვის ამის შემდეგ ხდება ლიკვიდაცია ლიკვიდაციიდან ამოღებული თანხები ნაწილობრივ მიდის იმ საჯარიმო თანხებში რომელიც უნდა შემოვიდეს ბიუჯეტში და ნაწილი თანხა უბრუნდება იმ მეპატრონებს რომელსაც შემდეგ მოვიძებთ და ავარკვევთ ვინც არის Regulaciebis gamkatsrebis iniciatori sakrebulos deputati Mamia Jordania. Igi ambobs rom 2015 tslamde gamgeoba khalakis territoriaze shinauri pirutqvis movla patronobisatvis 65000 lars kharjavda, ristvisats qovelts'iliurat tenderi tskhadideboda. Mimdinare ts'els ki tskhovelebis dapatimreba da spetsialur sadgomze gadaqvana gamgeobis ert-ert aips daevaleba. Samsakhurs romelis aghnishnul momsakhurebashi asrulebs ts'iliuri byudzheti 20000 larit ganesazgureba. Sakuroto zolshi shinauri tskhovelebis shenakhvas ასაფუძვის ძირითადად შენახვას ახორციელებდა დაგვა დასუსტებისათვის მოსამსახურე იურიდიული პირი და ქობულეთის მუნიციპალიტეტი ახორციელებდა მოსახურების შესყიდვას დადგენილი წესის შესაბამისად. ვინაიდან ასოლუდურ თანხაზეა საუბარი, იქნა გადაწყვეტილება მიღებული, რომ მუნიციპალიტეტი აღარ შეისყიდის აღნიშნულ მოსახურეობას და მოსახურეობას განახორციელებს მუნიციპალიტეტის მიერ დაფუძნებული ერთ-ერთი არასამეწარმეო იურიდიული პირი. ამით მოხდება იმ სოლიდური თანხის დაზღვა, რასაც მუნიციპალიტეტი იხდიდა აღნიშნულ მოსახურეობაში. ქობულეთის მუნიციპალიტეტი პალიტეტის საკრებულოს გადაწყვეტილება ძალაში 1 აპრილიდან შევა გამკაცრებული რეგულაციები რუსთაველის ქუჩაზე უმეთვალყურიოდ დატოვებულ ცხოველებს არ შეეხება.